ნაგებად, ყოველთვის განმდებობის გამკეთებები საუბარია მიწაჩიო პროცესებში, მსგავსებს ჩაიდენ, შეაფერხებს პროცესს. 4 წლიან საჯოზე საუბარზე გადაწყვეტილი შეაფასოთ და რესპუბლიკელების პოზიციას ამ სჯელის განკაცებასთან დაკავშირებით. ცით სარჯელის გამკაცრებაზე ლაპარაკი ამ შემთხვევაში ფიქრობ არის მეათხარისხოვანი ამბავი. გაცილებით უფრო სერიოზულ ამბავთან გვაქვს საქმე ჯერის აზრით ამ საქართველოში რაც მოხდა და სოფელ კორცხელის საარჩევნო უბან და რაც მოხდა. ცით აი მე ვფიქრობ რომ საგანგაშო არის არაიმდენად, თუმცა ეს ძალიან ცივი ფაქტი იყო თავად იქ ცენის ფაქტი. ეს უკვე ძალიან ცივი ფაქტი, ძალადობის ფაქტი არის. ცხადია დასაგმობი ყველანაირად, გაცილებით საგანგაშოა პარტია ქართული ოცნების ლიდერთა რეაგირება აი ამ ამბავზე. ნუ ეს რაცაც აქ ჩვენ ხედავთ, პირდაპირ რომ მე ეს არის აბსოლუტურად არ ჯდება არაფერში, არც აღაზრში, არც სინდისენა მუსი აღარ ლაპარაკობ, და რაღაც მორალზე, იმიტომ რომ ძალადობის გამართლება იმით რომ ვიღაცა მოაწყვოცირება, ისეთ ელემენტარულ აი როგორ გითხრათ ეს იმდენად მიუღებელი რამ არის შეიძლება თუმცა ასეთ რაღაც ადამიანი ამარტებს რომ აი ამაზე ვარ მიწე რეაქცია და ძალიან პეტრეც მე საერთოდ ვარ იმ და ყველაფერს ეს ცხოვრებაში ვარ რაც კი რაც მიცხოვრია რაცაც რაღაცა რაღაც საკუთარი თავის პატევის წერის მაგვარი მაგრამ აი როგორ შეიძლება ასეთ რაღაცის გამართება ვინაც არ უნდა იყოს სულ არ მაინტერესებს ვინც ეს შენ როგორ მართველი ძალადაც რომ ჩაყავს 20 კაცი 30 თუ 50 ჯაღონი წავსი ადამიანი და წერ ვიღაც არ მაინტერესებს ვინც კიდე ამის თავდაცვის მის ჩაყვანო და სახელმწიფო გელაპარაკება ხელისუფლება ამბობს რომ მას ჰქონდა პროცე კაციაზე რაღაცა სიგნალები ანუ ვიღაცა ურეკავდნენ დეუნებოდნენ კაციები ოკეია და მელია მოდის პროვოკაციისთვის და იმის დაცვა სახელმწიფო პროვოკაციის აღსაკვეთად ესე იგი იყო თუ არა ეფაზე არ ლაპარაკობ დაუშვათ გეუბნები იმის დაცვა რომ პოლიცია დააყენო იქ არის საფორმიანი სახელმწიფო სტრუქტურების მიმართო ჩაყავს შენ ჩაყავს შენი ხალხი და ასე ხალხს აჩუმებ ერთმანეთში ნუ ეს არ ვიცი ეს ამას ამობენ და მე რავლები რამე ფესტის ამას ლაპარაკობ ამას არ მალავენ და უარესი კიდე ეს ხერხთუბედურება რომ ამას ლაპარაკობ გუშინ ქართული უცნების ახალი სახე იხილეთ წარმოუდგენელ რაღაცებს ლაპარაკობდა რომ იმ ხალხზე ვინც აი ტელეკადრებში ყველა ნახეთ ვინ ჩუმობდა და ცემდა იქ ადამიანებს ესეთი თორემ თავის ფეხით ისობა შეიძლება საგვეთა სამინისტროში იმიტომ რომ დაესახელებიათ ნაცმოძრაობის ის წევრები ვინც მოაწყვეს პროვოკაცია აი სულიერ წარმოუდგენელ რაღაცებს ლაპარაკობენ ეს ადამიანები უკვე და ზღვარს მიღმა და სულიერ უგუნურები აღარ ლაპარაკობ კიდე როგორებდა მორალზე და რაღაცა ღირებულებებზე და ასეთ საკითხებზე იმიტომ რომ აკეთობა არ ესმით ადამიანს არ არის ადამიანები მე აკვირდები სოციალურ ქსელებსაც ვისთვისაც ნაციონალის ცემა არის ნუ არ არის მეუბნებელი კი არა მოსაწონის არის კარგია ფიქრობს რომ იცელეს უარესი უნდა ექნათ ამას ამობენ ამაღლა ლაპარაკობს ადამიანი და სახელმწიფო ამას ხელს უ შეიძლება უწყობდეს ასეთ ძალადობას და ასეთ რაღაცის პროვოცირებას კიდევ ერთი რომ უწყობს ხელს ახალი ქართული ოცნების პოლიტიკური ხელმძღვანელობა ბატონი კალაძე ბატონი ქობახიძე ბატონი ეს ახალი სახე დაგავის დაგვარი მამა კალდარ თუ დიქია დაბერ დაბერ ნატლა მაგრამ ამის შეიძლება ესე იგი ხელს უწყობს ია პირდაპირ წაქეზებაზე არის გადასულ აკეზებაზე არის გადასული ამ ადამიანების ლაპარაკობები ეს ხალხი ჩვენი პარტიის წევრები იგივე წესების დასამყარებლად ამ დროს ეს ხდება როდესო პარალელურად თვითონ გვაყურებინებენ კადრებს როგორ უბატონებს ეს ხალხი იქ ბოკერიას ბელიას და გუნავას და სხვებს აი ამ პოზე გვეუბნებიან ამაზე და ეს არ ვიცი ასეთ რა მე არ მახსოვს პირდაპირ ხედავს რომ არ მახსოვს მე ასეთი სიბრი ხოდერ რო ასე თავხედურად ერთხელ მახსოვს მამალაძესო თავი გავუხედკა ხედრიონმა და ის ხედრიონელები ეძახდა თვითონ მოახდინა პროვოცირებაო და ერთი ეს მახსოვს ასე სულოსია ლაპარაკი შევარნაძის დროიდან მოკლებული მე არ მახსოვს კი არა კომუნისტების დროიდან მოკლებული მე არ მახსოვს დარბევა არ მახსოვს ანგარიშორება რომ არ ეთქვას ხელისუფლებას რომ პროვოცირება მომიწვის სააკაშვილისაც ასე იგი ზუსტად და ამ თემასთან დაკავშირებით ბაზონ თამაზმეჭეორმა გააკეთა ეს განცხადება რომ ადამიანებს რჩება შურისძიების მომენტი
ასტიჟებს ეს სამართლიანობის დადგენა ვინმე გამაგერ ვინ რამდენი ადამიანი უნდა თუ დაიჭირო ვინ უნდა თუ დაიჭირო კონკრეტული სახელები და გვარები ქვია თუ საერთოდ ყველა ის ნაციონალურ მოძრაობაშია გაუმრია ახლოს ნაციონალურ მოძრაობასთან ბიზაშვილი ყავს ნაციონალურ მოძრაობაში ყველა უნდა დაიჭიროთ ყველა ციხეში უნდა იყოს ან ცემოთ ერთად სულ ყველა მან მოკლა და ხოცოთ ვინ უნდა და რა უნდა ახალ საერთოდ რა კონკრეტულად შეუძლებს ჩამოაყალიბონ ეს ეგრეთ წოხ მადაღებული სამართლიანობის ადგენა რა ნიშნავს ვანოერამიშვილი არის ციხეში პატრო უგულავა არის ციხეში მაჩვახალაია არის ციხეში ვიღაცა ყეზერაშვილი იკაქციონდა ვინ უნდა თქვი თუ აქვს რამე კონკრეტული სამუთი მაგალითად პოკერია მელიამ თუ უნამ თუ ვიღაცა თუ ვიღაცა და ჩაიდინა ესა თუ ის დამეშვები მიმძანდნენ პროკურატურაში პატრო იტალიური სამუთები დაწერონ საჩივარი მიმართონ ოფიციალურ სტრუქტურებს მაგრამ ამაზე კი არ ალაპარაკი ვიღაც შეიძლება მართლა გამწარებული იყოს მასკოტეს და მე თვითონ ვარ ნაციონალური მოძრაობისგან დაზარალებული ჩემი ახლობელი უამრავი და მახსოვს და უამრავად სიტუაციაში მომყოლებდა და ზუსტად მოასწარე 7 ნოემბერს ფოცკა სახელმწიფო არ უნდა უშვებდეს ამას თვითონ არ უნდა გქონდეს ეს აგრესიული და სიძულვილის და წაფხეზებული რიტორიკა სახელმწიფო არ უნდა ჩაყავდეს სამომაზე რა ქვია საარჩევნო უბაზე კუთბაგარი ხალხი თავი პარტიის წევრების ეგიდით კიდევ და იმის დასვათ რაღაც ზალატობის პროგრესირებაზე იყო და მაგრამია ვიღაცა დამირეკა და მითხრა რომ ამ მოპერია პროგრესირები მოცვენ ჩავყანე 10 კაცი რომ ეჭუბა თო ნუ თავი ამას უნდა ლაპარაკობდეს მართველი ძალის წარმომადგენელი სამარცხენო ამბავი ეგ და კანონმდებლობის დამკაცება ამას არ უშველის კანონმდებლობა იმასოთ რომ კანონმდებლობის დამკაცება უშველის ეხლა ამას რა კანონმდებლობა დამკაცო როდესაც ესე იგი აი ასეთი დამოკიდებულება მე არ ვიცი ხარ თავრობის ხელმძღვანელი ბატონი ვირიკაშვილი რომ კარგი წონი გაცხადება გააკეთა დაგმო ძალად და ეს ხო არ არის არა თვითონ არის პარტიის თავმჯდომარე ამ პარტიის თავმჯდომარე რომელიც აი ეს რაღაცები რომის ლიდერები და ახალი სახეები აი ასეთ რაღაცებს იძახიან რომ აი არ რა მოხდა მე რა ჩავიდა რი ხალხი ესერი პროვოკაცია რა პროვოკაციას ლაპარაკობს სახელი გვარი დაარბა რა სამართლიანობის ამგერის არის ეს ზოგადი ლაპარაკი, ზოგადად ლაპარაკი. არ გაცდა აქვს ადამიანს. ასდიშავს გაცდა. ვისი დაჭერაობა თქვა? ის რომ ეხა კარტული ოცრების ხელმძღვანელობა რაღაცას ვერ აკეთებს სწორად. ის რომ ნაცურები მოძრაობა როგორიც იყო, ეს ხალხი ვერასაც უყურებ, როგორებიც იყვნენ, არიან ისეთები. ასეთები როგორ ყოფილიყვნენ ისინი, ასე რო არ იქცეოდნენ, ასე რო მიუღებელი არ იყვნენ საზოგადოების დიდი ნაწილი, მაშინ სულ არ გადააგდებდა ეს ხალხი და არ მოხდებოდა ეს არის. ესენი ასეთები არიან, ეს ვიცი. ეს რა გავიარეთ ეს ჩავდავდო ეს წარსულში ეს ხო შევწონებ ეს ფილოსოფიურად ახლა თუ რაიმე კონკრეტულია კიდევ თუ რაიმე დანაშაულზია ვიღაცას რაღაც სადმე ვიდე ვისთან მივიდნენ ერთი ვის შეჭულეს და ვინ უთხრა უარი ის თქო ის რო აპარაკა ვინ გველაპარაკება თანამას 2013 წელს ის ადამიანი ის კორცხელში აი ხა ქართული ოცრებისგან იყრიდა გებს ვიცი ჩვენ 2013 წელს იყო ნაციონალური მოძრაობის წევრი მასიურად არის გადმოსული ნაციონალური მოძრაობის ზოგიერთ წევრი გამოყვანილი იყო თავისკენ მე ის ხალხი ვინც დადის ამ ხალხს ელაპარაკება რომ მოდი ჩვენსკენ გადმოდიო გამოდის იგივე ხალხი და იძახის რომ კოჰაბიტაცია მოგვაყია თავზე ამერიკა ეს არის დასაოცარი თვითონ აკეთებდნენ და ვინ დააძლევა ობამამ დააყენა კორცხელში ის ყოფილი ნაციონალი იმათა რა ქვია დეპუტატობის კანდიდატად იქ ბაიდენმა დააყენა თუ ევროკავშირმა დააყენა თუ ვინ თვითონ დადიან, ხო თვითონ აკეთებენ ამას. ეს არის მათი პოლიტიკა, ეს არის თვითონ აქვს პრაქტიკა აღებული რომ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრები რაც შეიძლება მეტ გადმოიბირო თავისკენ. მე ამით რაღაც ამის გამო რაღაც დანაშაულს ვეგარიციებენ მე თვითონვე, იმიტომ რომ ის ხალხი თვითონ ხავ თავიანთ სამსახურში და არავითარი ამერიკის დავალები თვითონ აკეთებენ ამას, იმიტომ რომ ასე უნდა თვითონ. ესე არის გადაწყვეტილი ასეთი ახალგაზრდის ნება ეთყობა ისეთა და მე რა აქეთ მომრელები, ჩვენ მომრელები, რესპუბლიკურ პარტიას ამრავლებს, რომელსაც ერთი კაცი არ აქვს ზარმას სტრუქტურაში, არ წოლია 2012 წლიდან არც ერთხელ. და ყოველთვის ნაციონალისტები და ამისთანა საზოგადოებებს საცხლახდნენ. მე რა აქეთ ჩვენ მომრელები, მე ამერიკას მომრელები და თვითონ ის ახლა მომრელებს და ვინც ამას თვითონ აკეთებს. ვინც ამას თვითონ აკეთებს, ჩვენ მოითხოვეთ იმ კომისიის შექმნა პარლამენტში, კანადო თინახიდა შეითხოვდა, რომელიც გამოიძიებდა ნაციონალური მოძრაობის დროს ჩადენილ რაღაც საქმეებს და პოლიტიკურ შეფასებას დადებდა შემდგომი სამართლებრივი რეაგირების არ გააკეთეს, ვინ არ გააკეთა. ქართულმა უცნობა. და დღეს ეს ქართული უცნობა ჩვენ ველაპარაკებ, აკეთე თვითონ გასაკეთებს, თვითონ ესე იგი ამართლებს ზალადობას, კი არა, პროვოცირებას ახდენს მორიგი ზალადობას. წარმოუდგენელი არის კიდევ ერთხელ, ერთადერთი რასაც მე ვხედავ. აქა კიდე ცოტა კვალიფიკაცია, ალბათ კარგი იქნება.
აი ახალმა სახეებმა და ძველმა სახეებმა და პარტიის ლიდერებს მიმართა კონსულტაციას თქვა ბატონო ახალ თარგმანელს ხონდა ეგეთი სურვილი რომ ჩართულიყო ქართული პოლიტიკაში ბატონო ლევან მამალაძეს ის ხალხი რომ გაცილებით კვალიფიციური ვიდრე ესენი არის ამ ეს საქმე იძულებ უკეთესად ცოტა და არც იციან და აპარაკობენ სასწაულებს კიდევ ერთხელ რომ აი უბრალოდ რამდენიმე დღეა დაშოკილი დავდივარ ამას აუგებ რა შეუძლებელია ეს სახელმწიფო ებრიობის ნასახი არის განცდის ნასახი არა აკადემია ვინც ხო თუ იმას უნდა ცდილობდეს ხელისუფლება ახლა რომ ეს გაამართოს თვითონ უნდა იყოს ინიციატორი თვითონ უნდა დასაჯოს ხო თვითონ უნდა ჯიდეს ახლა განცხადება გააკეთა შენობის სახელმწიფო მინისტრმა რომ დაწებულია გამოცდილი და არ გამორიცხა კვალიფიკაციის შეცვლა ეს არის საკმარის სახელმწიფოს რეაქცია. ნახოთ სახელმწიფოს რეაქცია ჯერჯერობით არის დაგვიანებული და რასაც უყურებთ როგორც გითხარით აი ოცნების ლიდერები და ჯერჯერობით აი ეს ჯგუფი გამოირჩევა ერთადერთი სახელით პალატზე ყობახინზე და კიდე ეს სიმბოლო თუ როგორი ეს კაცებს მე ერთ კავერსენეს ახალი სახე. სასწაულებს დაპარაკობს ეს ხალხი. აი სასწაულებს მე წვენებს ვერ და გუში ჩვენ კონდა საოცარი რაღაცას ხონდა რეკავა აქცია იყო ორგანიზებული სადაც იყვნენ არამარტო ერთ ბოჭი დავაებ და დახურული შინაგან საქმეთა სამინისტროსთან იყო აქცია ორგანიზებული აპარატი და როგორ დაბედოს პოლიცია მეძებს დაადოს ამათ ხელი ამ გმირებს ამის გმირებს გაუგვარეს ახლა ის ხალხი ვინც ჩუბობდა და სხვა და ამას იგას ესწრებოდნენ ქართული ოცრების ამდენი აქტივისტები და ვინახეთ მაგრამ ეს ვიცო მახსოვს ეს ხალხი საფეს ძალიან კარგი და ამაზე იყო სერიოზული რაღაცა და ახლა ესე ცოტა ამაზე რეაქცია უნდა კონდეს. შეიძლება ხელისუფლება ამას ამართლებდეს, არ შეიძლება ხელისუფლების წარმომადგენელი მართველი პარტიის გუნდის წარმომადგენელი ამას უყურებდეს. მე რას ელოდებდი გამოძიებისგან? მე გამოძიებისგან ველოდები რას? მე არ გესამელოდები, ასე თუ გაგძენდა, რა ვერ გასამელოდები ნამდვილად. ველოდები უარეს. იმიტომ რომ ეს არ იქნება ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, ეს არ გაჩერდება ნაციონალური მოძრაობა. ეს არის ინჯინი, რომლის ბოთლიდან გამოშვების შემდეგ ეს ყველას შემეხება. ყველა შემეხება აბსოლუტურად, იმიტომ რომ დღეს ნაციონალური მოძრაობა არ მოწონს შეკაცებულ და არ მე ნაციონალური მოძრაობა ვიღაცა იყვის, ხო ესენი ხო 7 ნოემბერს 26-ის საშინელებს აკეთებდნენ, მართალიც არის კი, ნამდვილად საშინელებს აკეთებდნენ. ამიტომ რა მოხდა ხა ერთ-ერთი ყალახოვე, მე მომდგებია ნადიმ სხვა პარტიებს, რა ესენი ძალიან არიან და ეხა მე ამ მასმედიაში შემოვარდებია, მე ვიტყვია რომ ესა ტელევიზიაში არ ჩვენა ამა კარგად და რას ქვია როგორ გეტავს ამას და ეს ასე ხდება. თავი კი არა, თავი შემოლა ეს ესკალაცია ხდება თანდათანობით. ამიტომ როდესაც ხდება დანაშაული იმ თუნდაც საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის ხრიდან მიუღებელი პოლიტიკური ძალის მიმართ, როდესაც ხდება დანაშაული და დანაშაული ესაც ხდება. რაც პორცხელში მოხდა, იყო დანაშისხლის სამართლის დანაშაული პირდაპირ. აი, მაშინ უნდა გამოიჩინო ყველაზე დიდი სიმკაცე, თავიდანვე ძილში უნდა იყოს ეს აკვეთილი. და შემდეგ ეს სიმსივნე არ გადავა მეტასტაზებს თუ აუცილებლად გადავა მე ასე შეშფოთებული დემონსტრატ იმიტომ რეაგირებ რომ ვიცი მე ეს კიდე ნანახი იმ ახალ სახეებს ძველ სახეებს ვიცი გარეთ ეტყობა საქართველოს პოლიტიკაში რა ხდებოდა ბოლო 25 წლის განმავლობაში არც იციია არც წაუკითხავთ არც უნახავთ და რა ვიცი გუში მოვიდნენ აქ და რაღაცას ველაპარაკებიან და გონიათ რომ აღმოაჩინეს რაღაც სიახლე ეს პირველად ამას კი არ უყურებ, ამას უყურებ 25 წელი აქვს. ვიცი ეს როგორ ვითარდება, ვიცი ეს როგორ თავდება. მათ შორის მათვის, მათვის არის ეს უარესი პირველი ჩათვლა უნდა. ასეთი მეთოდებით, ასეთი ძალადობის გამართლებით არ არის არ შეუნარჩუნებია ჯერ ძალაუფლება და დამოკიდებულების ზურგს. საქართველოსიც არ მომხდარა ეს. უბრუნდება მე ყველა ეს ქვეყანას უბრუნდება, მათაც უბრუნდება. ქვეყანას ეს ქვეყანას უბრუნდება და ანაკოტიკა მე როგორ მომდის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება ის სიმკვრევობის ფაქტსაც შეეხო როგორც ეგრეთოდებს საზღვარზე მოხდა ამ სამეთოდოს ინციდენტად და აღნიშნა რომ ვთქვათ აუცილებელია ეს განის ინციდენტების პრევენციის და რეაგირების მექანიზმი ასევე საუბრობს იმაზე რომ ეს ყველა ხერხი ცუდია დაემთხვა კომიტეტის დელეგაციის ვიზიტ საქართველოში ოსვის არეგულაცია უნდა აღდგეს თუმცა უნდა დაწესდეს საქართველოსთვის თუმცა შემაშფოთებელია ის რაც ამ დღეებში მოხდა რა თქმა უნდა შემაშფოთებელია და ძალიანებული და რომ ხელი შეუშალოს იმ წარმატებას რაც მიღწეულია და რომ წარმატების მიღწევას იგივე ეს შეიძლება მე მგონია რომ არჩეულში ჯერჯერობით ხარ იმიტომ ეს ჯერ მაინც არის ერთი შემთხვევა ძალიან ცუდი არის ეს რეაქცია ამიტომ რომ როდესაც ასეთ ძალიან რამე ის კი არა ჯინი ვინმე სელოს ამდენ სულ ლაპარაკობ ამ რეაქციის რაღაც ასე ცუნე გაუგონა რეაქციაზე ქართული უცხოელი პოლიტიკური ხელმძღვანელობის ხრიდან
Ვენ ჩათვალეთ ორი ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ახლა უცით რა მის თანახმად საქმე რა პარტიას და რა ოპოზიციასთან, ეს ყველაფერი არის დათარგმნი ინგლისურად, თავის ფირები წასულია უკვე საზღვარგარეთ, ყველა მის ყველაფერი. ის კადრები ყველას ნანახია, ეს ხო აქ გაბავი არ მომხდარა რაღაც ისე, რომ ორმოგრეთ უცმე, დეტალურად არის ყველაფერი გადაღებული. ის კადრები თავისი კომენტარებით, თანდართული არის ოცნების ლიდერები და ეს ყველაფერი უკვე არის, ეს ევროპაში ყველამ იცის. რაც უფრო გაჯიუტდები ამ შეცდომაში, მით უფრო ცუდად იმოქმედებს ეს ქვეყნის პრესტიჟზე, მათ შორის საზღვარგარეთაც, რა თქმა უნდა. მე იმედი მაქვს, რომ ჯერ არ ეს არ შეუშლის ხელსუზა ლიბერალიზაციას, იმიტომ რომ ამ მხრივ მართლა ძალიან დიდი მუშაობა გააწია ქართულმა სახელმწიფომაც და ქართულ საქართველოს ხელისუფლებამაც და მე მგონი ეს ჩვენ მივიღებთ ნამდვილად, თუმცა ის რაც თქვა ხაი რაც თქვენ თქვით ძალით რომ იქ ევროპაშიც მიაქცევა ყურადღებას იგივე ქართული საქართველოს სეპარატისტულ რეგიონებთან საზღვრებზე ოფ მდგომარეობას და ცოტა მეტი კონტროლი იქნება საერთაშორისო დონიდან. ეს კარგია, ამ მხრივ ვფიქრობ, რომ სახელმწიფო გადადგა საკმაოდ სერიოზულ ნაბიჯებს.